აქაც რო კაიფობს რა. ქალების რა. ხო, ბაზარი არა. არა, გადგი არა, ჩემო. არა, მოდი ბიჭო. ნენო, მოიტანე. აწერია 00 მოიტანე. 18. ესე დავდგა ხოლმე და ესე უნდა ხოლმე. არა, შენი მაია მოვიდა მერე. ეგ არა. ტელევიზორზე რო ისა რა წამოვიდა. არა. ტელევიზორზე რო რაღაცა წამოვიდა. ჩემი ტელევიზორი წამოვიდეთ, მაგრამ არ გამოდგა. ხო, რაღაცა ეგეთი ხო, რაღაცა ეგეთი რაღაცა უნდოდა. გახსნილები ვიყავით მერე საქონლები გავხედეთ. ფლეშკა ვერ შევაერთეთ. არ აღიქვა. გაისინჯოს არა, ერთი კვერცხი. ნახე, ნახე რა გადაუღებ სურათი. როჟა რა ახალგაზრდაობა შენ. სკოლაში მიდის ხვალე თო. ნახე რა გახარებულია კლიენტი. ნახე რა გახარებულია მე არა და მალადეც მო. არა და შენზე იძახდა რა რომ მე ხომ აქვო რა უჯრად გამოვაგებო მაგრამ ბენო ესე იგი მალადეც მე რა შენ საფუძველი ჩაუყარე აქ. ოჯახს. მაგარი, მაგარი. მოიყვა ჭიქა მომაწოდეობა. მიდი, მიდი ეს საფე. აჰა ძმა. აბა რა. აჰა. ბარაქა და დოვლათი. მომიცი მე უნდა გავაგრძელო. შენ მითხარი როდის გავაჩერო. ოჯახს ძმაო. არ მოკლებოდეს ამ ოჯახს არც ყურმარილობა, არც ქეიქი, არც ღვინო, არც მარილი, არც ყველი, რავი, არის სტუმრიანობა ძმაო. ამ ოჯახის დამატებით ჩვენს ოჯახებს გაგიმარჯვეს ზაზა. ერთად ვიყოთ, ლამაზად ვიყოთ, კეთილად ვიყოთ და კიდევ მადლობა წიწამურის მიწაცხას, რომ კიდევ ამდენი ხანი გვაერთიანებს. კი ძმაო. 59 წლის 88 47 წლის ისა გვაქვს სტაჟი, ხო. პატარა ხო არა? ერთი, აი ეს ბიჭო ისინი უნდა გამოვაჩინო დროშები ძმაო. თაზო გამოიხედე ძმაო შენც აქეთ. აჰა. აფერომ, აფერომ. თქვი ძმაო. აქაურობას გაუმარჯოს, ჩვენ გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ და მაგრად ვიყოთ რა. აი ეს ხაჭაპური აი აქვე დაბეჭდა, სანამ გაცივდებოდა. ხო, მართლაც იზრდა. არა, მე უკაცი ვერ დაჭრი ხელი გადმოდის. მიდის სოს მოიტან. მთელი ღამე არ ვძინებია. მე და ზურიკო ეგრევე 9 საათზე ერთმანეთს დავეჯახეთ რა. ხო, ვიცი, მიზო. რომ რა რას ლაპარაკობ, ხო, რა ვიცი. კარგად ვიყოთ ბიჭებო, გეხუტებით, გეფერებით ყველას და ერთი ლამაზი საღამო გავატაროთ დღეს რა. არ გახსოვს აქ რო წავედი და მანქანიდან რო გადმოვედი და კოცნა რო დავიწყეთ ერთმანეთის, მეზობლები გაგიჟდნენ. ჩვენ ეგრე ვიწყებთ და ეგრე ვამთავრებთ რა ყოველთვის რა. დღესაც ეგრე იქნება ძმაო, აბა რა იქნება თო? არა, ეგ მაგარი იყო. მოგცე თუ? ეგ მაგარი იყო მართლა რა. დიდი არის ორნაირი მაგ ხოლა. ვერ გავიგე ჭახნაკი და ჭამე და. ხო, და რა გაგიდე? ბალაჯი, ბალაჯი და გავაგრძელოთ თბილისში, უბანში. პივი? ცოტა ნამუსი გაქვს შერჩენილი ძმაო, უნდა წავიდეთ უკვე, არა? ჩემთის ბაღში ჩავიდა. პივნო ისხსნიანო. ხო, პივნო ისხსნია ჩამოსასხმელი ჯოკერის არაყი როა, აი აკვარიუმის. იმაში, აკვარიუმში. 20 კაპიკიანი წავი ხო ბიჭები, დავალაგე. მიდი დაალაგე, დავაყარო, დაალაგე. დაალაგე კაცო, აბა რა უნდა. აა, მოკლედ ამოდენა მძორის ჭამელებს რა გაუძლებს. დაალაგე, უნდა დაალაგე, დაალაგე. ხო, ერთი ის მოყევი, ზურას წვადიო, სად გითხრეს იმ დღეს ბრალმა ვეღარ დავიმატ. აა, ალიევთან კაცო ვერ ამითხრეს. მოусმინე. აღობას მინდა რომ იქ ხომ მუშაობდი, რა ქვია. პრივატბანკში. ხო. უკრაინელების ბანკი რო იყო რა. ეს უფროსი ჩემთან ვაკაცობდა წიწამურში მოყვარდა ხოლმე და აქ დაევასა, არც რესტორანში ვიდიოდა, არაფერი ზურას და წავიდა და წვადზე. წვადზე რა და მაგრა ევასებოდა ჩემი შემწვარი წვადი. რა ენაღლებოდა რა. არა, ეგრე არა. ამოუყვანა. არა, ეს არ სადღაც. 300-400 ლარს, კაროჩე ისე არ წამოვალო, ფულიო კაროჩე არ მინდა ისე. და კაროჩე რა ეგრე და ეს მიიწვია ისა პრივატბანკის გახსნა უნდოდა აზერბაიჯანში და ალიევმა მერე დაპატიჟა რა. ჩავიდე ბაქოში და და ეხლა უსმინე. ოპა, ოპა. ამერიკა ევროპა. ხო, მე მივხედავ. ხო და დაპატიჟა რა ის როგორ მოგეწოდა თუ წვადი ხა წვადს ჭამდა რა. ე თქვენ ზურას წვადი არ იჭამ. მეუბრება კეტიმა ალიევს, ბიჭო, ალიევს. ალიევი გამაყლებდა. დაგუგლა ვინ არის ზავრადას ვადი. გუგლში ეძებენ ზავრადას, და მაშინ არ ვიყავი Facebook-ზე, თორე დამადგებოდა. ამოგაგდებდი. შეიძლება ალიევი დაკარგეს ერთმანეთს რა. აი მზად არის? მზად არის? მე არ დაიწვას თუ? არა, არ დაიწვევ, მაგრამ მზად არის. მე არ ახსდავლეო რა და მე ვუთხარი ერთი ჭიქა დალია მეთქი, თუ არ მოგეწონება მეთქი, აი იმიტომ ასხავ იმას, იკა. კაცმა პირველად გათორა ძმაო, აქ შეიძლება ტრამპიც ჩამოვიდეს, თუ არ ჩამოვა და გაასინჯილო. მარტო ალიევზე როგორ გაგაჩერე? გაიგე ზური? ტრამპი? ტრამპიც. ბიჭო რა არის ისი? ხო. ტრამპმა უფრო ყაურმა მევასებაო მე. ყაურმაო? აი ეხლა ყაურმას გავსინჯავ ძმაო და როგორი იქნება იმის და მიხედვით. შენ როგორ ეხა ეჭვი გეპარება, ეგ როგორი ვერ წარმოგიდგენია როგორი იქნება. არა, მე როგორ არ წარმომიდგენია ძმაო, მაგრამ ტრამპს თუ ეს თუ ეს არის ნახვას ქებას ეს ჯობია ნახვა. ის უნდა წარმომეღონე რა მოკვიტანია და არტყს ხელოვნება. ხო და მარტო რა კალია როგორ არის ბიჭყლეტი? ბიჭო ისია გეგონება ის არის რა ქვია. გააკეთე ხო? ხო. არა, არა. ეს არ არის. ეხლა მე ჩვენ ხო იცით? მაინც ავკაკნით. განესი. მაინც ყველაფერს ხვდებით. ვიყავით თავ. ისა უკაცრავად ჩემო ბატონო, წინააღმდეგი ხომ არა ხართ რომ გადავიღო? ხო, არა მგონია. გადაიღე, იმიტომ რომ ნაცნობი ის არის. იცი რა ქენი ირაკლი, შენ იცი ხოლმე. მერე მიამონტაჟებ მაგას რაღაცებს, ხო და ამ კონტექსტიდან ამოვარდნილ ფრაზებს. ხო, რაღაც ეგრე იყო. ერთხელ შენთან ვიყავით. ერთხელ ორჯერ. ორჯერ ლომსიკა. არა, ორჯერ ვიყავით ზულუსასთანაც. არა, მე არ ვიყავი ერთხელ, ხო. ერთხელ შენ გამოტოვე, ხო? ხო და აი ეგრეა რა, აი მშვიდობა როცა არის, კარგობა როცა ერთხელ არის. მე და მე სხვა რა? ხაშზე. ხაში რო ხაშის ხაში ფართი კეთდება ხოლმე სოსოსთან სერიოზული. ისე ხაში ფართიც გასაკეთებელია, რა ვიცი, გოჩა. აუ ხო, სოსო. აუ, მერე შეჭამე და მერე ხაშზე იბაზრე. მაგარი დრო ვატარებ. ხო, ეხლა ხო ცუდ დროს ატარებ რა. ეხლა ხო მშიერი მიზიხარ. ამერიკაში რომ მიდიოდა ეგ ხაში იყო ამერიკაში. ხო. ეგ ნაჭერი როგორია მათხოვა რო გადაიგდე გლანდებში. არ აღვლე, არ აღვლე. ბიჭო, ძვალი არ იჭმება, ისა. არა უშავს. ისეა კარგად შემწვარი, რომ დამგვავს. ძვალსაც შეჭამს. მშვიდობა და მშვიდობა იყოს ყველა. ამი ზურიკო, გაიხარე, ქვეყანაში, გაიხარე. პირველ რიგში ოჯახებში და ერთსაც წავა. გაიხარე ჩემო ძმაო, გაიხარე. ჩვენ ქვეყანაში და მთელ მსოფლიოში ძმაო მშვიდობა ყოფილიყოს რა. მშვიდობის გარეშე ვერც ყაურმას შევჭამთ, ვერც მაინც ეგ მე განა იტყვის, ან ომი მოხდებაო, არა, ყაურმას ვერ შევჭამო, მწვანს ვერ შევჭამო, ომი იყოსო კაცო. მაქსიმუმ სუხარი ჭამო და ხო. ტუშონკა. ომის ხო. ტუშონკა უცი როგორ ომის უყვარს? დროს ტუშონკა. ტუშონკა მეს მიყვარს ნე, ტუშონკა მაგარია. რაო აბა? მსოფლიოში იყოს მშვიდობა თუ სახლში დედას მოუთხნა. ამას დადებ მერე ეხლა რო გადამაყედინე ესა? ბოროტო კაცო? რატო არ დავდებ? ბოროტო კაცო? მაგას მოუჭრით. არა, ბოროტი ხარ ახლა. მაგარი ისე ბოროტი არა, ბოროტი ხარ პრო. მეორე სიტყვას არ მეორე სიტყვას არ იტყვი არა. ახალი სახე მოდერნიზირებული სახე არ მიყვარს. მშვიდობას და მშვიდობის მოყვარულ ხალხს გავუმარტო, უბრალოდ. ჩვენი თამაში. დაფნაც იქ არის. ომი რა თქმა უნდა, ვის უნდა ომი შენი ჭირი მეტი რა, იცი რა. ვეღარ ვეღარ ვერც წვათ შეჭამ. მერე აბა სადღაც ჩამოვა მერე რო? ომი და მშვიდობა. ანუ ვისი დაწერილია? იმის. იმისი, შიო არაგვისპირელის. იმი ტოლსტოის დაწერილია. ხო, და შენა. დადიოდა ეტყობა. ლევ ნიკოლაევიჩ და? აჰა, ეხლა უნდა მოვწიო მეც. ბატკანას წინ იყო გოგოების გასახდელის კარები. ბენომ წაიღო როინას სისა რა. მაინც ბატკანა უკვე ხელისისა, გრელი. გავხრიტ ეხლა გოგოების გასახდელს რატო გავხრიტავდი? რემონტი მინდოდა გამეკეთებინა. ახალი ზამუკი უნდა ჩაეყენებინა რა. აი ეგ ვყვები ეხლა, გაიგე და? ნუ სხვას არ გაეღო. აი ეგ ვყვები ეხლა გოგოების ზიან ერთ ამბავში ვარ. გასაღებები გაეყიდა. ვეუბნებიო ეხლა მერე გოჩაო ვეუბნებიო მიმიშვიო რა კაცო. მაიცაო ჯერ არ მიშვესო ბენო ახლა თავის გახვრეტილი დირკა თვითონ უნდა უხურე. გავიხედეო და მიმიშვაო და. და როგორ კარგად ახსნეს, იცი? უკვე ჩემი შედეგი უკვე იკრავენო. იცი როგორ საცოდო? უკვე იკრავენო ტანსაცმელს. დევს ეგა, დევს. არა, ეგ მინდოდა. მე არ ვიტყუები, მოკაპა, მოკაპა. მოუტრიალდიო რა და ეს რაც მინდა ამას ყოველ დღე ვყიდავ რა. ნიორაძის რიფი დაინახა. რა ნიორაძის. ხო მივედიო, გავიხედო და უკვე იკრავენო და აი ეს მახსოვს, რომ უკვე იკრავენო და მერე მიმიშვაო, გაიგე? ბიჭო, გოგოების გასახდელი გასაგებს ვერ გაყიდი და შვიდ კოც ყიზას ამბერებ. აჩარი გაყიდა. აი ეგ ჩემი. აჩარი ვის მიყიდა? გუგეშ. სამ მანეთად მივედი. ბიჭო, რო გავიკეთე და რო დავანახე გუგეშას, გაგიჟდა ეგ მინდაო და აი რამდენ ვიხდიო ყველაფერს, ხო და რა აუქცი. მეოთხე საიმაეთო. გუგეშა სანამ მე კიდე ერთ რამეს არ და გამოსთავდა იმის მერე გუგეშა ვეღარ გაიზარდა იმდენი. სანამ ჩვენთან იყო გუგეშა, დაჟე უბანში, კლასში არა, სანამ უბანში იყო, მანამდე უხდიდა პროცენტებს. ისე ბენო. ბენო, ეგ რა იყო ის? მე რატო არ ათხოვე სოსოს? არ გადირკავდა იმ კათედრებს. კათედრაში ხო და ამას და მე მაყიშას და რა. ლაბორატორი ქონდა. კი რო გაუშვებდა პატუს რა იყო მეკერკა რეზინა ეყენა ჩემი კაროჩე. მაშინ ბენო, ეგ რისგან ქონდა გაკეთებული? რა? ხელის დრელი იყო. გუგეშას რომ იყიდე. ბიჭო, როინას ხო მამაჩემს ხო და გუშილატა მისე სამსახურში დიდ ყელიანი გაიგე? ისა სიგარეტი წამომიღე რა სოს ბარე ფეხზე დგეხარ აი გასეირნებაში რო ყვეტა აჯარა. ხო და ეს ვარატნიკი ქონდა და დაუჭერი ბიჭო ახალი კურტკა. მოვაჭერი ეს კრუგი და შვიგნი დირკა გავუყარე სამი მანეთის ცუდი ფული არ იყო. ხო მაგრამ საიმა ბიჭო ეხლა კურტკა იყო. მალაპარაკა ეხლა და იყოს მე ხო ამას ხო და შიო ხო ბეჭდავდა. შიო ხო ეგეც მაგარი ერთხელ ბიჭო გავხედე და პაჩკას მანახებს ფულს. დედას ვიცო, ფულის პაჩკა. სამმანეთიანები, არც ბევრი იყო, არც ნაკლები, სამმანეთიანების პაჩკას მანახებს. იცინები. მე ვუთხარი ბოჭო, საიდან ეს ბიჭო, შემეშინდეს 300 მანეთი ფულია ბავშვები. 300 მანეთი ხო. მეხუთე კლასში ვართ ალბათ მაქსიმუმ, ხო? ესო მამაჩემაო წუხელ დაბეჭდაო. აი მე. მეც ეხლა მეც ხო ბავშვი ვარ კაცო, შეიძლება ცოტათი ამაზე გაქიქილი ვიყავი, მაგრამ მაინც ბავშვი ვარ კაცო და მეც მგონია რომ მერე ბიჭო მერელი ჩათლაფი რა. ლიზიკომ გაიგო ეს ამბავი. ლიზიკო იყო მაშინ მზიას დამრიგებელი იყო. მერე მზიას უთხრა. მზია შენიდა ხო? ამის დას ხო და მაგაზე ბიჭო დიდი ამბები წავიდა. მოუპარია. ისეთი ტიპი იყო რა, აი ისეთი მოუპარია სახლიდან ამ გამოყენა. მამაჩემო დაბეჭდა. კავშირი და რაღაც ხო. ავტორიტეტი. ხო. იქ რატო არ იქნებოდა რა მამაშენს რა ბეჭდი ქონდა სახლში და. ხო, მერე 7 წელი იჯდა მამამისი. მაგის გამო. აბა, აი ესეთი ამბები. იმადაც უთხრა ამოღებული უნდა ქონდეს. მეტი კი არ უნდა. ამოიღოს უნდა გავიდე. აი შუა მაგიდაზე გადმოვა. რომელი წლები? გავიცი რომ მოიტეხა. 800 და აღარ დაიცვა. ხო. კი არ მოიტეხე ბიჭო. წყალი წყალი გიდგებოდი ამ მახსოვს კაცო რომ მოვედი წლისები ქონდა მე ყარასაც მოვტეხე ეს არ დავიცი ეს ვარ. პროსტო ესე დავუჭირე, ხო, ესე დავუჭირე. მედო მაგრამ რა ვიცი, რა ძალა მივიტანე ესეთი და ეს გაუთხნა რა მე ის მახსოვს 2-3 ლიტრიანი კამპოტი მიუტანეთ. ხო? კი. ეგ მაშინ მერე მეც ვარ, მეც ვარ. მერე უნდა ამოიღო იმ კამპოტის საფასური. კი. აი ეგ გაქვს შანსი გოჩა იმ კამპოტის საფასურის ამოგებ. განა რა ღირდა ის კამპოტი 25 მანეთია ხო რო ჭამს ის ამოგებულია ხო, უკვე. მაგრამ ის ნატურალი იყო შეუწამლავი კამპოტი ის რა. ხო, მაგრამ რაღაცა ყველაფერს ხო თავისი ისა აქვს. ბიო, გამაწონა. ის ბიოპროდუქტი იყო. სად 63 მერე ის იყო რომ სახლში ხო არ იტყოდა რომ ამან ყარასას რა ვიცი თუ ხერხემალი გაუტეხე. სო. არა, ეგ მაყიშას ზურა მოусმინოთ რა. გასცი მე სახლში უთხრა დამეჯახნენო. ხო და ბებია მისი იწყევლებოდა. უხ ვინ შენა დაგეჯახა შვილო, იმან არ გაიხაროს და იქ ავდგევარ. ეს კიდე. ესე კალთაზე გაჭიდი, კალ ვაქარიო. გაჩუმდი კალ. ეგ რეზომ რო გითავაზა მე თქვა რეზომ გვალია რეზომ. ეგ არც არასოდეს არ მოგვიყოლია. ეხლა ექსკლუზივია ეს, ექსკლუზივებს 59 მაგის დრო? მაგის ყველაფრის დრო უნდა მოვიდეს მე. გამადინა. აქიდა თუ არა მეცხვარს, გაეკიდა იმას გვალიას. მაშინ ლუბოვები ქონა, გვალია ყველას უყვარდა. დღე იყო და 9 ჯერ მიყვარდა ეგ არ გაჟე გვალია, აი რაც სკოლა მოვრჩით იმის მერე არ მინახია რა. ერთადერთი როგორ არის და სად არის? ექიმია. ხო. ნუ წარმატებული ექიმი ერთ-ერთ კლინიკაში მუშაობს. ბავშვთა ხო. მე ვნახე სამართლყოფოში. რო იქნება სისხლის დანახვაზე ვარდებოდა. რომელ კლინიკაში ზაზა? დიღომში, დიღომშია, დიღომში. ნუ მთელი კლინიკები დიღომშია ეხლა, მაგრამ ბიჭო, აი ხო ეხა ისე ვიძახი რა, ხო კლასელები ვართ ყველანი და რაღაც ეხა ხო, აი სიამოვნებით ვნახავთ არა, რატომაც არა, რატომაც არა, მე რა, ხო. უბრალოდ მე რა მიკვირს, იცი რომ გინდა ექიმი იყავი ძმაო და გინდა პრემიერ-მინისტრი იყავი, ხო? აი ეს სიყვარული, ხო? ეს არ უნდა დაკარგო რა ადამიანმა რა. ეს არ უნდა დაკარგო. შენ იქ იყავი, ის იყავი, ვინც დღეს მინახარ ეხლა მაგას რა. ეგრეა რა. ხო და ესე იყო. გაეკიდა სამრეწველოსთან კარგად მახსოვს. ხო. სამრეწველო ხო გვახსოვს ყველა? მაგათი კორპუსის ქვეშ. ხო, როგორ წამოკრა კარგ სასმელი სუნი რო არ დიოდა, ხო. გვალიამ რაღაცა წაიქცა. ხო გადაიყლიფა მუხლი თუ რაღა, ნუ გოგო. ხო და ჩამოვიდა რეზიკო. ალიყური აღკიდა მეცხვარას. მამამისმა? აბა იცოდით ეგ ა? არა, არ ვიცოდი. აა, შენ გაილახე? და მივიდა მერე მეცხვარა ბატკანასთან. არასწორი ხელი მომდა. შენ ცოქი ის ხო მამამარჩენალი ყავდა. კარიერა ოფიციალური მამა სახლში და ის მეორე მამობილი მამა. როგორო კაცო, გიორგი იქ არ იქნება რა არ იქნებოდა ეს გიორგი რა, ის არის მამაზეცი. გიორგი არ იცავდაო მაგას. როგორ იცავდა ხოლმე ბატკანას? ბიჭო, რას ლაპარაკ? ამას ბატკანა ზურგი ცოტა. სინაურიძე ანძრევდა. სინაურიძე სიძე თუნდოდა, ეგ სხვა თემაა. არა, ისე უყვარდა რაღაცნაირად. ესე იგი არა ქონდა ისა რა, რაღაცა ისეთი არა მგონია რა, აი გამოწერილი. და მუზაევი ყველას უყვარდა საერთოდ. ამოდი ბენო გიორგი მასწავლებელი გვეძახის. რას ამოდი? შეჩემისა მე მეოთხეზე ვარ შენ პირველზე. სად დამინახა მე გიორგი მასწავლებელი? დაგვიჭირე. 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 ამ მეცხვარ დაგვიჭირეს. და მაშინ იყო ეგ ტერმინი, შენც აქ ხარ გიორგი. ბიჭო, რა ძალიან ყველას პატივს ვცემ. ძალიან გამიხარდებოდა რომ დღესაც აქ ყოფილიყვნენ, მაგრამ ნუ დღეს არა ხვალ იქნებიან, ეგ არაფერი რა. აგერ წეღან ჩამოვთვალეთ სათითაოდ და რაღაცა და აი მართლა შემოვევლე ყველას რა. თუ რამე არის ძმაო და გვერდში დადგომა ჩემგან შეიძლებოდა საჭირო ლუბოი ადამიანს, რა ვიცი რა, აი იმენა როგორც ძმა ისე მიგულოს ლუბოი ჩვენმა გოგოებმა. გაიხარე მე გენაცვალეს ყველას რა, კარგად იყვნენ, მაგრად იყვნენ და გოგოებო, რა ვიცი რა, გენაცვალეთ და შემდეგ შეხვედრაზე კიდე ერთად ყოფილიყავით რა. იცოცხლე, გაიხარე მე რა. ბოროტად სიტყვის რაღაცას ეხლა. კარგი, რამდენი ამოვჭრა, აღარ დაჭრა. შენ უჭრი რაც არ გსიამოვნებს იმას ნუჭრი, თორე ისეც გამოვაგზავნი რომ ვერ ამოჭრი. შენი ბოროტება იმას ვერ უშველის, იცოდე. მე გითხარი. არა, ბოროტი ირაკლი. გოგოებო, გაგიმარჯვეთ რა. აქ მტრები მყავს და ამათ მოვსვენ. და შენა. გენაცვალეთ და გეხუტუნეთ. დიდია, მაგრამ ნაზია. თქვენი თამადობით. თქვენი თამადობით. როგორ განაზდა გეხუტუნებით უკვე სექსუალური დამაგაწრეს. როგორ განაზდა ბიჭი, ხედავ შენ? ესე გოგოს რო გაიგებს ეკეტება, გონება ეკეტება. თვალები განაბა. დამბურძგლა. დამბურძგლა რა. კლასელებს გაუმარჯოს გენაცვალეთ. გეხუტუნეთ ჩვენი თამადობით, ვინც აქ ვართ, ჩვენი თამადობით გოგოებს გაუმარჯოს პირველ რიგში და მერე ვინც აქ არ არის ყველას გაუმარჯოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ბიჭებო. გაუმარჯოს აბა ჩვენ დევოჩკებს. კარგად იყვნენ. ხო, განსხვავებულად ხო უნდა. დღეს ხო იცი ნატო რო გამეცი. დევოჩკი ძევოჩკი. რატო აგეჭირა? ამათ უთხარი და ბიჭო, ავერსის კლინიკაში ეკა მიმყავდა რა და ეხლა ხო იქ მუშაობს. ხო, ავერსში მუშაობს, ხო. ხო და ეკა მითხრა რომ ნატოც გავიყოლოთო და ეხლა ხო იესნე გავიყოლო და კაკრას. ვინ მიყავდა? და არა, ჩემი ყველა დოზე ამა ყველაზე ეკაზე, ეკა საერთოდ. იეწვიანა კი არა გასკდა. მეთქი ესეა მეთქი გუშინ ზავრადა და ბენო მირეკავდნენ, მერაბაა ჩამოსული ახობა და მოკლედ დღეს ვქეიფობთ მეთქი და აუ ხო ვიცოდი რა დაემართებოდა. თქვენ გამომლანძღა, გამომთათხა. და ის გითხრა რომ ჩემ მაგივრათა ჩემი ლუკმა შენ შეჭამეო გოჩა. და ხო შეასრულე თუ ჯერ არ შეგისრულ. და იმ ჭამ ეხლა აა ხო ნატოსი ეს ნატოს წილია. არა ჯერ არ არის. აა ჯერ არ ვერ მიაქვს რა იყო შეჭემავი. ჯერ თავისია გადა. ნატომდე ვერ მიუღწევიათ. ჯერ რა დროს ჯერ თაო და თაო თორე ნატოს ეშველება კაცო. თავისი უჯრაა სანამ ნატოში არ მიგვიღებენ. ნატოში არ მიგვიღებენ. გაიხარეთ ბიჭებო, გაუმარჯოთ, ჩვენ გოგოებს გავუმარჯოთ, კარგად იყვნენ. გაუმარჯოთ, იქეთი არ მოვუშალოთ რომ მეთქვა მართლა კაი გოგოები ყავს და რა რაზეა საუბარი კაცო ეხლა. გადაატრიალე სიკეთე არა რა. სილამაზე არ მოვუშალოთ რომ ვიცი ხო, არ ვერ ვიღები. ყოველთვის და რავი, კარგად იყვნენ რა ერთი სიტყვით თავისი მეორე ზოგი მესამე ოჯახებთან ერთად. ზოგი მეექვსეც ეხლა არ გამოვყოთ ხმა მაღლა, მაგრამ მნიშვნელობა ჩვენ გოგოებს დაგლოცავთ. გაიხარე სოს, გაიხარე. საუკეთესოს გისურვებთ ყოველ დღეს, ყველას ძალიან გვიყვარხართ, ძალიან გვენაყრებით და რა ვიცი. ამას უნდა დაარქვა მიმართვა ჩვენს გოგოებს, ამ კადრებს. ხო და რა ვიცი, კარგად იყავით, ჯანმრთელად ბედნიერად. არა, მათ გაწყდება და ის დაიწერება ტიტრი. მუნჯურ კინოებში. სუბტიტრი იქნება, ხო? ეს ეხლა რამდენ ხანში იქნება ეს ყველაფერი? ალბათ შაბათ-კვირას. მიხედავ. მოდი, შენ გაგიმარჯვეს პირადად. ეს ჩემთან რო ველაპარაკეთ, ჯერ კიდევ. ხო, მაშინ მშენებლები წამოცვიდა და აი მან დავარო და კაროჩე რაღაცა მანამდე დაგეგმეთო თქვენ. ხო იყო ეგ კი, ძმო. აუ 21-ში ჩამოვდივარ. ისე სხვათა შორის ზურა არ დაივიწყო და ყოველთვის როცა ჩამოვდივარ ძმაო პირველი შენ გირეკავ ხოლმე და ყოველთვის მიხარია რა რომ ესე შევიკრიბოთ ხოლმე და რაღაცა აი ჩვენ რო ვიცინი ვართ ხო? აი ამას არ ვიცი რა იმიტომ რომ ეგ ხოლმე ახსნა და ეს თუ არ გაიარე ეს წლები ახსნა ჩვენ არ გაგვაშენია. კი, არა, ხო, სხვას რო აუხსნა რა, რატო ვიცინით, ხო ეხლა სხვა რო იდეს ჩვენთან სუფრაზე გაუტყდება რა ეხლა. ისე რაღაცას ვიძახი ხო, რა სირობას ყვებიან და რა. შეიძლება სულ კაი ბიჭი იყოს, მაგრამ გაუტყდება რა. ხო, გაგიმარჯვეს ჩავარ. არა, არაფერ ჩავარ და გაზიან პატრიჯანში უფრო. ხო თარა გებრიელია რა გებრიელია. მერაბას გაუმარჯოს ჩვენ მეგობარს და ჩვენ ძმას. მერაბ ახობაძის თამადობით მე მინდა სულ ყველა ჩვენიანი დავლო, ჩვენი კლასელი. გაგიმარჯოს. შენ თამადობით, იმიტომ რომ შენ ახლა დღევანდელი დღის ინიციატორი. თორე ჩვენ ეხლა ეგ თემა, აი ეხლა მე რო დამერეკა, მაგალითად შეიძლება ამას ეთქვა, აა ის რაღაცა, მაგრამ ჩვენ სამი-ოთხი კაცი მაინც ვიკრიბებით. ხო, ვიცი, ხო, მაგრამ აი ეხლა ეს რვა კაცი ვზივართ. ეს უკვე ძალიან დიდი ხო, ეხლა უკვე თემაა რა და კი, კი. მოდი აი შენ გაგიმარჯოს, აი დღევანდელი დღისთვის მადლობა. ესენი ვარ შემორჩენილები, ვინც აი ხო, ოდიშა ერთი რა. და ოდიშა, ხო, ოდიშაც ამოვიდა. ალავერდი ჩემთან არის ესეც. კი, ხო, ოდიშა ხო საღამო. გენაცვალებ. გაგვზიდოს მერე სახლში. ეხლა მე მოგიყვე, ვიცი, აი ხო თქვი კონსტანტურად ატრიალებს. იცი, ბოროტა კაცია კაცი. ეხლა მე გეტყვით. აი ეს ის აქ რო გვაქვს გადაღებული, სულ რო ვიცინით, სულ. ხო. და აი ეს რო იცინი, აი სულ ესე რო. აუ, თარ მაგრა იცინი. არ ჩერდება და ბიჭო, სულ ესე გაჩვენეთ რა, მე აი ეხლა გითხრათ. ხო რა. ეს ნახეს თურქეთში. ქართულის აზრზე რო არ არიან. და უყურებენ რას, იცი? ბიჭო, რას იცი? სახეებს უყურებენ და დამირეკეს და ის ვინ არისო? გაბოლილები მეგონი. აი ესე ბიჭო, უყურებენ ქართულის გაგებაში არ არის არავინ და კიდე უყურებენ ხალხი როგორ იცით რა დროს ატარებენო და ჩაგვიყვანეო, ჩაგვიყვანეო. ჩაგვიყვანე ეგრე სად არის? ხო, იქ ხო, ეგრე სად არის? ქოჩას წილში ჩაუჯდეს აქ, წვადის წილში, ხაშლამის წილში ჩაუჯდეს. ვინა გოჩა მოუშვებს მაგაც თო. გაგიმარჯოს, შენ შემოგველე? ერთი აზრი არა აქვო, მზივარო ვდგევარო, სიმაღლე მაინც ეგ არც ადგომით, არც დაჯდომით სიმაღლე არ მიმატება. აბა ჰე, აბა ხო, მერაბს გაგიმარჯოს შენ. გაგიმარჯოს. მერაბს გაუმარჯოს, მერაბს. ყველას შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს, ჩვენ დახვედრა, ჩვენ შეხვედრას გაუმარჯოს და. როგორ გითხრა, მრავალჯერ მე სულ აქ იყავიო მაგას. არა, მაგი დალოცვად აღარ გამოგვივა უკვე. არა, გული და სულით რო ჩვენთან ახარ იქ. კი, ხო, კი. გაიხარე მერე. აი ეს სიყვარული და ეს ურთიერთობა ღმერთმა ყოველთვის გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. წეღანაც ვთქვი და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ, რაც უფალმა ის წლები დაგვაწერა შუბლზე, რომ ამდენი ხანი უნდა ვიცხოვროთ, ერთად ვიცხოვროთ, ვიყოთ ერთად, ვიყოთ კარგად და ჩავეხუტოთ, მოვებეროთ ერთმანეთს, გაუხანგრძლივოთ ერთმანეთს ცხოვრება და აი პატივი ვცემთ. აი ყველა ეს პატივისცემაა რა, აი მოიტაო, სასაფერცელო მათქმეინე შესაზიზდა. გაიხარე. აი ის მე მიკმიროს და მერაბას ადგილზე როდესაც გაწყვეტავს. დიდი მადლობა ისევ და ისევ დღევანდელი დღისთვის, დღევანდელი ინიციატივისთვის. არა, შეკრებისთვის, შეკრებისთვის ვიძახი ძმო, შეკრებისთვის შენ ხარ პირველი მიზეზი. გაიხარე მერაბ და ღმერთმა ბარაქა დოვლათი და ყველაფერი კარგი მოგცე შენც და ჩვენც და ყველანი ერთად ვიყოთ. სხვა გზა არ არის, ხშირად უნდა იარო. გოჩა მშვიერია ძმო, რა ქნას ხო? ხმა და გაკეთება 1-8 და 2000 მწვანე. აი მაგარია. ალიევი ბეღერა. იმიტომ რომ რა არის იცი, რომ ვიტყვით სიტყვაზე რომ აი შევიკრიბოთ ბიჭები, აი ეხლა დღეს რამდენიმე ადამიანმა ერთად ჩვენს, რა თქმა უნდა. ხო, რამდენიმე ადამიანმა სიტყვაზე უარი თქვა სამუშაოზე რაღაცა შევიკრიბეთ, მაგრამ მე მგონი რომ ეს ნაღდად ღირს ძმაო რა იმათ რა რომ შევიკრიბოთ. მე უარი კი არა პაბეკში. უკვე მაგარია, უკვე მაგარია. კი, აბა რა. ამის მერე რამდენი უნდა ვიყე? აბა რა. მე რა, კიდევ და კიდევ ძმაო, შენ ჩამოსვლას გაუმარჯოს. სოსო, გაგიმარჯოს. ჩვენ შეკრებას გაუმარჯოს. რა ვიცი ძმაო, აი კიდევ ვიტყვი რა წეღანაც ვთქვი და ეს არის ჩემთვის პირადად დღესასწაული, აი ჩვენი გაგიმარჯოს. აი ეს სიყვარული და ეს შეკრება რა. შენ მით უმეტეს ჩვენთან ახლოსში არა ხარ, შორსა ხარ და შენი ჩამოსვლა საერთოდ ვაფშე რა. ძალიან კარგი. ისე დღევანდელი დღე მართლა დღესასწაულია 25 დეკემბერს ქრისტე იქნა. მე რა, ღმერთმა არ მოგვიშალოს ძმაო. ღმერთმა არ მოგვიშალოს. არც არც აღარ უნდა მოგვიშალოს. რაღა უნდა მოგვიშალოს. აბა რა. ზული, მადლობა ძმაო, მადლობა ბიჭებო და მე ესე ვიტყოდი ძმაო, რომ ყველას ერთად გაგვიმარჯოს რა, მაგრად ვიყოთ. როგორც ეხლა დღეს გვიხარია ერთმანეთის ნახვა, სანამ ცოცხლები ვართ, აი ესე ვყოფილიყავით რა. მე ყოველთვის ძმაო, სადაც არ უნდა ვიყო, ირლანდიაში ვიქნები, ამერიკაში ვიქნები, თბილისში ვიქნები თუ იაპონიაში ვიქნები, ყოველთვის მithქვია რა, რომ აი ეს აქ რომ მე დროს ვატარებ, ხო, ამნაირ დროს მე ვერ ვატარებ სხვაგან და რაღაცა რა. და აი ეს ყოველთვის მენატრება ხოლმე რა და აი ეს თუ გენატრება, ონტოში ხაჭიკენ ონტოში. აღარ მოგვენატრება. კარგად ვიყოთ ძმაო, მაგრად ვიყოთ ყველანი რა. მათხოვარი ყველაფერს იბევებს. ყველაფერს იბევებს, ყველაფერს. უჰ, გაიხარე ძმაო. შევარდნაძის პერიოდია ეხლა, ფული რო იმაზება გაიზე. ამ გაის ფულს ცალკე იღებდნენ, ცალკე მერა, 200 ლიტრიანი ჩამოცალე? ბოჭკა ერგათ ხოლმე იმაში, ცისტერნაში, გაიცებოდა ის ბოჭკა. მე არა მაქვს ჩამოსასვლელი. 200 ლიტრა, 40 ლიტრა კიდე სისტემაში რჩება თურმე ნასოსებში. ხო, აბა რა. კაროჩე მაგრად მაგრად ეგ არის. ძალიან მაგრად იყვნენ და ეხლა ეს პროტოკოლები ჩამსხმელები ვინც არიან რა, ოპერატორი ხო ქვიან რა. ალიკ, აბა იქ ისრე და ამან თქვენ დედას მოყნაო. წავიდა პერაშკები უკიდა ამ ყლეებს და იყიდა ზეთი ყუთში ასაშხელი. ამოვიდოდა ხოლმე ჩვენ ხო დაცვაში ვიყავით. ამოვიდოდა ხოლმე ეს ცოტა წახედა, ჩაასხავდა ამ ზეთს, ჩადებდა, ჩაასხავდა ამ ზეთს, ჩადებდა. ძველი ტოპრაკები ხო გახსოვთ იმათ? ქაღალდის ისინი რო იყვნენ. ჩაულაგა, ჩაუტანა. აბა ჭამეს ამ ყლეებმა ესე ეს ზეთი გადმოსდით ხელები რა. ესე ენით ლოკავენ რომ ისე არ დაესვაროთ. გავიდა ნახევარი საათი. ტუალეტშია რიგი. ესე იგი, რო გაერთ ორმა საათმა რა, უფროსი რო შევიდა ტუალეტში, გული გაუსწა. ანუ მადა დაეკარგა გოჩას. მადა დამეკარგა და. მადა ჩვენ დაგვეკარგა თორე შენ რა დედას მოვუტყლევ მაგას. სიმართლე, თვალი სინათლეო. დაჟე ის გააცხელეთ რა. ბენო, ჯინაზე მაინც ბიჭო, ახლიდან ხო არა ვაწვათ იმაზე შამპუზე და გავაცხენოთ. თან ზუსტად იმ დირკებში რო რო არაფერი ეტყობოდეს. ვინმე მოვასხათ მერე და არა, ცოტა იყოს დარჩეს. პუშკინას ვალოდას, ვალოდა და ქეთო თითქმის ხო ერთ-ერთ კვირაში. რო უნდა იყოს რა, მოდი ვერც ვერ მილაპარაკე. ვაფშე პირველი ქრომა არ დაიბადა. არა, არა, პირველი პუშკინა იყო და მერე იყო ქრომა. თუ ქრომა დაიბადა. ვალოდა და ქეთინო ერთ კვირის მანძილზე. მიაგებოთ აგერ ჩვენგან აწეული ჭიკაყვი. ქრომა პროსტო აი ესე ლამაზად, აი ესე კაცად, იქ არსებობს რაღაცა არსებობს იქ მიაგებოთ აი ჩვენგან გატეხილი ლუქმაპური და აწეული ჭიკაყვი. ნათელში იყო ნათელი და სანდრო. აი ლოფსას დაბადების დღეზე პრაიმში რო ვიკეიფეთ, გახსოვს? აი ეს ეს არიან აბულაძე და ქრომას. კი, ორივე იყო. ორივე იყო, ორივე. ნათელი ქრომა გაანათლოს იმიტომ რომ იცოცხლე. ისა პური დავწყვიტეს. აბა კარგია. გადადგინეს რა და რა ვიცი. ხაშო. პირველი რო დავჯექი, გადავიღე ჯონჯოლი და კიტრის წნილი, რომ მონატრებული რომ მაქვს და რაღაც და აი მესიამოვნა. იმის მერე წვადი რო გადავიღე, ესე ხო რა თქმა უნდა. და ეს რო გადავიღე, კუნესა დავიწყე რა და ეხლა გაატყავე. ამაზე ორგაზმი გადიწადა. ხო რა. აი ის კარგად ვიყევი რომ ბოლო ეგ მე არაფერი არ მას ვეღარაფერს ვერ, იმიტომ რომ იმაზე მაღალი სიტყვები აღარ არსებობს. მეტი სიამოვნება აღარ ხო რა, არის. რაღაცა თქვა მინდოდა დამატება, მაგრამ ვეღარ, უკვე ეს ზედმეტია. რო ნარკომანები შაირი, მოდი ვიშაიროთ რა, აი რომ კაში არის რა. მე შაირი არ მინდოდა შენ ამტეხე ძალადაო, 10 კუბი კოკნარი გაგიკეთე ძალადაო და ეს შეხედო, შენ შეეცი დედაჩემს. აი პატივ რითი ეცაღა. არა, ეგ მეორე რო ეგრეა. ახტა კოჭი, დახტა კოჭი, შინ მოვიტყე დედა. ეხა მაგის დრო ნახოთ არა. არც მესიჯი მინდა. ადეო ბიჭო, ის არისო, შენთან მოვიდენო წეღანო ვერ გაგაღვიძაო. ვინ იყვნენ? სამი ქალი იყო ერთი კაციო. ბონიემ იქნებოდა. ბონიემ იქნებოდა მაგას დედას რო ვთქვა განაკვირი. ბონიემ იქნებოდა. თასო ვერ გავიგე რა თქვი? სოსო შენ რა მოყევი? ლაკაპი ბიჭო მინდა რომ ორგაზმი. რაღაცა ვირებს ნუ გვინიშნავს პრეზიდენტად ხო იცით რომ დავწნავთ. ღვინო კარგი. ღვინო კარგი, ის კარგი, ბიჭო რაღაცა მაინც არ ვარგოდეს, ხო? კახეთში ერთი პუტანკა იყო და ლია, გაიგე? ლია ილიას ეძახდნენ რა. 20 ლარი ლია ილია. ლია ერქვა და ილია 20 ლარი აზრ. ჩემი კა. აი მოფიქრება არ უნდა მაგას ჩემ. რა მოჯმული აქვს წინში ვიღაცამ ეგ მოიგონა. ილია ილია. მოფიქრება არ უნდა მაგას. არა, არა, კახელებს მაგარი იუმორი. ის რა კარგამოთხნული იყო ვიღაცამ ის მოიგონა. აი ეს კახელი, აი ეს კახელი. არა, ისე ქუდუნდა ის არ მოთხნული არა, ის დედამოთხნული. ანტიქრისტე ჯემანაო და ანტიქრისტე ჯემა რატოო და ღვინოს იმდენი წყალი დაასხაო, წყლად გადააქციო. ქრისტე ღვინო წყალი ღვინოდ გადააქციო და ანტიქრისტე ჯემანაო. ისა წმინდა გიორგი ლაშა რატოო და სიდედი ფიწლით მოკლა. წინა გადაჭამრა. ლაშამ აიკიდა ეგრევე სახელი, არა? ორხელა არის. ორხელა არ იცი, ორხელა გიორგი. ორხელა გიორგი რატოო და მე ერთი გიორგიც არის და იმასო ისა ერთ ცალხელაო და იმას ვერ უბედავენო რა, ეცოდება თუ და ამას ეძახე ორხელა გიორგი. ხო, ხო. ისე შანსი არ არის ამ კახეთში, კაროჩე, აი ზედმეტსახელი რო არ აქონდეს არ არსებობს. გოჩა, ეხლა შენ ჩამოვაყალიბე შენი აზრი დღევანდელ პურმარელზე. მაიტა ისა ხო, მაგრამ ესეთი არა, არა, უყურე, დახვეწა. არა, არა, სხვა რაღაცას ვიძახი. ზამრადას მწვანეზე და საჩმელებზე აღარ ვილაპარაკე. მე რას ვიძახი, იცი? აი რომ გავაკვირდით, ხო, ყოველი შეხვედრა უკეთესი და უკეთესია რა. წინ მივდივარ. კი არ გვაკლდება რაღაცეები, ხო? და კიდე ბიჭო, წლოვანებაშიც რო შევდივართ, წლებიც გვემატება. უფრო მეტი გვახსენდება. შეიძლება მეტი გვახსენდება, არა, მეტი რა წესით უფრო და ბოდიშის სუფრასთან უნდა გამოვჩემყლებდეთ წესით. არა, ასაკთან მიმართებაში რაღაც ცოტა უნდა ჯერ არც მაგ ჯერ არ შეიძლება, არა, რამოდენიმე ჩვენ კლასელს ნელ-ნელა გვეძრევა, რამოდენიმე ჩვენ კლასელს შევატყვე მე. გამოჩემყლებება? გამოჩემყლებება შევატყვე. გვარსა და სახელს არ დავასახელებ. სამთავრო დედათა მონასტერი. დედათა მონასტერი. ყველაფერი აქ არის აი ეს უძველესი და. საქართველოს 91 ერთი დავით აღმაშენებელი არ არის დაკრძალული. დანარჩენი ყველა მეფე აქ არის დაკრძალული და ეს არის ჩვენი სინის ნამოსახლარი. მოდი აქედან ამ გადმოსახედიდან ჩემ ქვეყანას გამომივიდით. ჩვენ აქ დავიბადეთ, ჩვენ ვართ native SSR. მაშინ უფრო ქართველები ვიყავით, ზოგადად ვიცი. აი მაშინ უფრო ქართველობა გვეჭირა ისე ადათი, წესები მაშინ უფრო კი, რატო იცი, ბოჭა, აი ზღვის რო გებრძვის ვიღაცა, უფრო ისა. როგორც ეს და ყველგან იქ იყურე რა. არ წავიყვანე ბათუმი. აჭარაში ეგრე ხდება. თოვლის უნდა გავაკეთებინე იმპლენტი. უნიკალური ქვეყანა ვართ. უნიკალური ქვეყანა. აიღო. რაღაცა აი კუნძულზე ვართ რა, ერთ პატარა მოცულ ზოგიერთ რუკაზე მე მგონი დღესაც არ არის საქართველო. გავამარჯვებთ ჩვენ ქვეყანას. გვიყვარს და უნდა გვიყვარდეს რაზეა საუბარი. აქ დავიბადეთ და აქ უნდა იმის არ იყოს იმაში თეზმა აქ უნდა დავიმარხოთ. მას ეგრე გამო ჩვენ საქართველო ამათ სასწავლო შენ რაღა გინდა? შენ რა ეს რა გვაკლავ? ეგრე რატო ლაპარაკო ლიმონ? გაუმარჯოს გაუმარჯოს ჩვენ ქვეყანას. ამას პაპები სად იყო მამაჩემი ხოჯავაზე პომარსობა მორე. ბევრჯერ მომიყოლია რა, აი ეს საქართველოზე, ჩემ სხვა მეგობრებთან რა, რომ აი აქ წიწამურში რო ვართ ხოლმე, რომ აგერ გაიხედები ილია ჭავჭავაძეს ძეგლი, ხო ერთ მარჯვნივ უყურებ, ჯვარს უყურებ პირდაპირ ძმაო და აი ეს იმენა მაგარი ადგილი არის რა ჩემთვის, ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილი ისტორიული ადგილია ბიჭო. ერთ-ერთი ცოცხალი ისტორია. აღმოიდგენე რომ 10 საუკუნის წინ აი იგივე ნაჩვენები. ხო, იგივე რა. ეს არის თორემ რა. ეს ძმაო ჩვენთვის არის ერთ-ერთი უსაყვარლესი და თან ჩვენ ისეთნაირი ისეთი ხალხი ვიკრიბებით ძმაო აქ, რომ სულ სიყვარულში, სულ აი იმაში სიცილხანში სხვანაირად ვერც იქნები ამ მიწა-წყალზე, სხვანაირად აი ესე ძმაო ყოფილიყავით და მოდი იცი როგორი საქართველო გვენახოს, რომ მთელი ცხოვრება რო ვაპირებ, რომ ჩამოვიდე და აქ რო ვიყო და აი ავიღო ერთ მხარს ბილეთი და ჩამოვიდე და დავრჩე რა. აი ეგრე მინდა რომ იყოს რა ეგრეც უნდა ეგრეც უნდა მოხდება რა. მოდი რა ღმერთო რა. ჯერ კიდე ბავშვები ვიყავ. ჩვენ ქვეყანას გაუმარჯოს რა, მაგრად გაუმარჯოს. და ჩვენ რო გაგვიხარდება აი ისეთი ქვეყანა გვქონდეს რა. სამშობლოს დაგილოცავთ ბიჭებო. ისეთი ქვეყანა და გვქონოდეს რომ იქ წასვლა არ დაგვჭირდებოდეს რაღაც რაღაც ავ თაზო, შენი გოგო წავიდა მეორე? შენი გოგო მეორეს არ უშვებენ. არ ა? არ უშვებენ. არ უშვებენ? არა, ცოცხლებს დიდხანს ცოცხლე წასულები სონა იყოს და გაიხარე, გაიხარე. დადიოდა. ამინ. ეგრე იყოს ბიჭებო. წასულების ხსოვნა იყოს ჩემო კარგებო, ჩემო ძმებო, მეგობრებო. ყოველივე ჩვენი გატეხილი ლუკმა, თითოეული წვეთი ღვინო იმ ქვეყანაზე მიაგებოთ და ცოცხლები კიდე ვინც არიან ჯანმრთელობა გახარება უსურვოთ, კარგად ყოფნა უსურვოთ და ეხლა ეგრე წასვლას რაც შეეხება ამ ქვეყნიდან, ყველა წავალ წეღანასა ვთქვი რა. ჩვენ არავინ არ გვეკითხება და არც იმათ არავინ არ ეკითხება. მშობლები კი არა, ჩვენც წავალთ. სამწუხაროდ ყველანი წავალთ, ჩვენ, მაგრამ თავის დროზე ჯანმრთელად. გვეცოცხლოს ცოტა კაი ხანი კაცო, ჯანმრთელად ვიყოთ, რო გინდათ არ ჩავარდეთ. ამოიღე ნუ მაგის დედას. დანარჩენი ეხლა კაცო, ეხლა აქ არავინ არ გამოვეკერებით. მაგრამ დაიმახსოვრე. ყველა გაჭირვებას გავუმარჯვებთ, თაზო, შემოგევ. ჯანით გაჭირვებას კი არის მანის დედაც. და მერე კიდე აი ყველას ვიზ. ბოთლს იღებს. შემოთრე პირიქით დაბა. იყოს ბოთლი გადაიღოს, არა პირიქით იქით იღებს. ნამდვილად ყველა გაჭირვება გაიხარე. არა, აწიე. ყველას ღმერთმა ხელი მოუმატო. არა, არა. უფალს მადლობა მოუხადოთ, რომ კიდევ ერთი კარგი სიყვარული გვაჩუქა ჩვენ და კიდევ ერთი წლით დავბერდით. არა უშავს, უნდა დავბერდეთ, აბა რა უნდა ვქნათ. სხვანაირად მთავარია არ წავიდეთ, თორე დაბერებით, ყველა ღმერთმა უნდა დააბეროს. კარგად ვიყოთ, ერთად ვიყოთ. ვინც ეხლა ამ წუთაში ჩვენს გვერდ, მე ძალიან მინდოდა რომ ყარასა ჩვენთან ერთად ყოფილიყო, მაგრამ ამ ბიჭმა მე არ ვიცი ეხლა ჩემი შეხედულებაა თუ რა არის, ვერ დაგვიმუღამა. მე კიდე ხაშლამა ეგულება. აბა რა. ჩემი ვერ გაუმარჯოს, ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს. ერთად ვიყოთ, ლამაზად ვიყოთ, ბიჭო, აი ვინც ამას ვერ გაიგებს. აი რა ვიცი მე. აი ეს როგორ ვერ უნდა გაიგოთ? ამას თუ ვერ გაიგებ, აქ არ უნდა იყოს. ხო, მაშინ ხო, ნუ ალბათ ესე იგი, ვისაც ეს არ ესმის. ვისაც ეს არ ესმის, იმიტომაც აქ არ არის მერაბ. ალბათ, ხო. ალბათ ვინც ვერ გაიგო, იმიტომაც აქ არ არიან. მორჩა და გადა. ეს ალბათ ეგრეა. ლოგიკური დასასრული ამ სამრეწველოს. თორე წეგან ის რო მე რო ვაჭრობ და მიყიდა ხან 7 კოჩი და 13 და 7 კოჩი მე ვიყიდე მაგის აბა რა, ჩემი კაცი. ველოდებოდი თვითონ როდის იტყოდა. რა თქმა უნდა მაგის ღიარება რა. ბავშვობიდან ცნობილი ადამიანია. ბავშვობიდან ვიცი, მაგის 7 კოჩი სამი მანეთი. იმაში კომსომოლსკაია პრავდაში იყო დაბეჭდილი ეგ. თან ამა გააძო სამიანების პაჩკა. 30 წელი კიდევ ვიჯდით ესე. მე მაშინ კოჭები უფრო ვიყიდე საიმე ერთი 30 კიდე რომ ვიჯდეთ მაგარი ბიჭები ვიქნებით ჩემი კაცი. რო ვაჭრეო რა შემოგკატრა რა. ბიჭო, აი ეს ირაკლი ნახე ერთი წელი გოჩი ერთი წელი გოჩი მოიცა მოიცა ბიჭო მაგარ რაღაცას ვიძახი რა. ნახე რა მაგარი რაღაცა თქვა რა. დღევანდელი დღე ძმაო 24 წლის 25 დეკემბერი არის და გიამ თქვა 30 წლის მერე კიდე რო ვიჯდეთო რა. ღმერთო რა შენ სახელის დიდება. მე ვიჯდეთ რა ყლეზე არაფერია. მოიცა ბიჭო 100 რა გჭირს ეს დედა აფეთქებული. გაულაგე გაულაგე და მოკვდეთ როჟიშვილი ვიყოს. არ მოკვდება როჟა, არ მოკვდება ბიჭო. რა კიდე მერე? არ მოკვდება. 30 წლის მერე კიდევ ვთქვათ ეს არ გეგრძელო რა. ხო მაგას ვიძახი. არა, მაგას ვიძახი. უპატი დაუდე შენ არ მოკვდება. რა მოკლავს აბა? რა მოკლავს? ხო და მაგას ვიძახი არ აქვს და ნერვი მაგას არა აქვს და. ხო, შენ რა რა 25 წლის კაცს გავხართ, ხო. უპატი გქონდეს და ხაშლამა და ხაურმა კიდე. ბიჭო, ზავრადას წვადი. აი ზავრადას წვადის იმის როგორ უნდა დაიბრიდო, ხო? როგორ უნდა დაიბრიდო? ალი ეს დაასწარი ეს დენელა ამოჯანს მეულობა. დამდეგი შობა ახალი წლები. ბარაქა დოვლათი ხვავი ძმაო ამ ოჯახს, ამ ოჯახის წევრებს, იო შენ თქვი უკვე. როგორ თქვა არ და აგე თუ არ დაულევია, თუ არ აგე ყლუპავს თუ არ დაულევია. უნდა გააჩერო. ძალადობ და უნდა გააჩე, უნდა იძალადო. ყლებოროტაა და იმიტომ ძალადობ. აი, იმიტომ გამოსდის. ბოროტა რო არის არ ოჯახი. გვენო ყველაზე ძალაობს, ყველაზე ძალადობს. გადაიღეთ ეხლა ეს მინდა რომ როგორც მოძალადეს. მომავალ წელს სიკეთე სიყვარული. მართლა უნდა მომაჭრევინო და თან საჯაროდ. 2024. საჯაროდ უნდა მომაჭრევინო. 2025-ში ველოდოთ სიკეთეს, სიმრავლეს. უფრო მეტ სიყვარულს, უფრო მეტ სითბოს, უფრო მეტ ქეიფს, უფრო მეტ საჭმელს, გოჩა. მაგითი გაგაჩერებ, სხვა ვერაფერი. უფრო მეტ საჭმელს. ვერც მოვიდა დაწყდა. უფრო მეტ საჭმელს ჩემო გოჩა. 6 კუბატი იყო, 12 იყოს მომავალ წელს ძმაო. იყოს. გაუმარჯოს ბიჭებო, ლამაზად გხდათ. ისევ და ისევ ყველაფერი უგულისმებაა ბიჭებო და კი ბატონო. გაგვიმარჯოს, კარგად ვიყოთ, ლამაზად, კეთილად ჩავატარეთ დღევანდელი საღამო და ყოველი ჩვენი შეხვედრა ახალი წელი იქნება, ძველი ახალი წელი იქნება, ნათლისღება იქნება თუ მარიამობა მნიშვნელობა არა აქვს. ცხოვრება ყოველი ჩვენი შეხვედრა იყოს აი ესეთი იავარდით მოქარგული და მოხატული და აი ამ სიყვარულით აღსავსე. დღემდე ასეა. ხო და აწი რაღა შეგვიძლია მაგას ხო და ვატრაშა წელია ბიჭო. გაუმარჯოს, გაუმარჯოს ბიჭო. გაუმარჯოს. მრავალს დავესწროთ, მრავალს. ამ ოჯახის თამადობით ძმაო მოგილოცავთ სულ ყველას დამდეგ შობა ახალ წელს. ყველა დღესასწაულებს და რა ნუ მოუჭირე შენ. გახარებული და ჯანმრთელები და ბედნიერები შევხვედრილიყავით ყველა ჩვენი ოჯახებით რა გოჩი. გაუმარჯოს. ბედნიერება, სიხარული, სიყვარულისები ყოფილიყოს მომავალ დამდეგი. ღინო ორი ბოთლი ნაბეღი. გაუმარჯოს ბიჭებო, თქვენ გენაცვალეთ. მაგრამ მიყვარხართ. ხო. არ ვესინჯები ეგრე იყო ჩემო ახალ წლამდე არ მინდა გავესინჯო, მაგრამ ეხლა მრავალ ახალ წელს დავესვათ. მრავალ ვიცი რომ აქ. დამდეგს გილოცავთ, რა ვიცი. მერე გაგეტანებინა ჯერ კიდევ მოვასწრებ. ბიჭო, უკვე დიდი ბიჭები ვართ ხო, ბაზარი არ არის, მაგრამ ბიჭები არა, მამაღალი ნათქვამია, ბიჭები არა. ჯერ ახალგაზრდა ბიჭები ვართ, ხო, კაი ეხლა. ჯიელი ხარ ბიჭო. 10 წლის მერე? ხო, კაი, 10 წლის მერე ვიბაზრობთ ისე. შენც ვერ დახიდე ჭუკები. მაშ არა და. გაუმარჯოს. გაიხარე. Ушёл сегодня. Одиш ушёл, он давно ушёл.. კობაზე უშვა? კობა უშვა. უშვა ხო ჩვენი მოსწავლე ომის პერიოდიდან ხო და მაგას ეს ფაქტი იყო, კაცო, მე რო შევედი და რო დავაკაკუნე, კობა დომა. ხო არ გამოგიგონია. კობა უშვა არა, კაცო, ვიგონებდი, მაგრამ ეხლა ეგ არ მომიგონიან ახლა. კომუნისტების დროს სექსი საერთოდ ესე ცხოვრობდა ეს კაცი, მაგლი იყო კაცო, ეხლა მაგლი გააკეთა ოჯახმა რომ უპატრონო კაცი შეიპარა ძმაო და ჭამდა ის კაცი სვავდა და დასაძინებელი ქონდა და მოხუცებულობა არ გაატარა სადღაც იმაში. კაროჩე, შვეიცარიაში ვცხოვრობ რა, ერთი პერიოდი. რა გენაღვლება რა. მოგისმინე რა. გაგდებულია ევროპა, არ გაგდე. მათხოვარი პროცესზე გადაიხა. პროცესზე გადაიხა. მეორე კვარტალს არ გასცინებია. არა, ორჯონიკიძეშია. პირველ გამოთმევაზე ხო გამოართვა რაღაცა თანხა, მაგრამ მერე პროცენტებს უხდი. ტალონებს უხდი და ბუღეტის აბა, საიდან იცის აბა ჟან კოჩიანი რო იყო, ეს აკითხავდა ხოლმე და პროცენტებს. რო ვაკითხავდი შეჩემა გოგოების 8 მარტის იმაზე მივედით მე და მეცხვარა. გულის სასაგროვებლად. სახლს უყურებ, ვაკაკუნებ ჟან კოჩიანი წერია. ჩემი მეორე დღეს ეგრევე ჩავახუტე გუგეჭას. სკოლაში მოვნათლე ეგრევე ჟან კოჩიანი. დაიჭირეს ეუბნებიან ბიჭო რა პაჭერი მაქვს კრიტიკორი მოაზე რა გუგეჭა რა კაი ტიპი იყო. მაგარი. რიჟა. დიდობაში სადღაცას შევხვდი. ბიჭო გადამოწამე. მე აღარ მინახია გუგეშა არ მინახია. არა დიდობაში ნაღდად აღარ მინახია რა გუგეშა ის გუგეშა. რო წავიდა გუგეშის რა იყო? გოჩა გოჩა. ჩემი საქმეა გოჩა გუგეშაშვილი. ვიღაცის ქელეხში შევხვდი ძმაბას. ხო, აბა ხა ქორწინში ვინ დავიდა? მე ნაღდად აი ეს დიდობაში ნაღდად აღარ მინახია რა. ჩვენ ბავშვობაში რო გაიგე რა თქვა. მე აბა ქორწინში ვინ დავხატიჟები. ქელეხში შევხვდითო სადღაცას გია იძახის და ისე ეუბნება აბა იმ ქორწინში ვინ დაპატიჟებ და იმის არ იყო ხო? ხუთი მოლოჯო მაგის მუშაობა ვის შოს მიდი წყვეტი. აა ჯერ კიდე არ დაგილებია. ბიჭიკო მაგის მუშაობა ვის გაიხარ, გაიხარ. შენი მოღრე ჯანითა და მარჯვენითა. ბიჭო, რამდენი ვიცი ღვინოს ღვინოს ვეღარ დავლიე. ხო, აი აქ ვართ ეხლა შენ რა. ეს შენი რა შენ ჭამე რაღა დაგალეინე. ხო, დაგლოცავ ჩემო ზურა. ჩემი გულის არა, თქვენი გულის, რომ მე თქვენ მიყვარხარ და ეგ არის. ხო, მზად და ჩვენ თქვენ ახლა კაი ხალხი და იმენი ჭამე რომ ღვინო აღარ მეტავა, ხო? მე არა, ძმაო, აქ არ ხდება ეგეთი რაღაცა. მე ვინც მიყვარს ის ხალხი არის აქ. რა თქმა უნდა. არ არის ეგ რა, მოინობა, ეგ. კანეშნა. კანეშნა. რუსული სამიშვილო, კანეშნა შენ. რა სასწაული. გაიხარე ძმაო და თორე გადაგი 800-ზე ძელო. არა, წიწამური მამაჩემმა როგორც რამდენი ხანია ვბაზრობ რას ადგილზე? ეს სახლი როგორც მამაჩემმა და დედაჩემმა გადაიშენეს. ასე ვთქვათ რა, დედულეთი ახლა ეგ ჩემი, ჩვენები იქ ცხოვრობენ, მამაჩემს მოეწონა, აა შენ აქ ჩამოჭრილი ადგილი იყო და მე ჭავჭავშია ხო? არა, ჩვენები არიან აშიდანა ვარ ჩვენ. აშიშიდან. ეგ საიდან არის? ეგ არის ანუ ეს წიწამურის სახლი საიდან არის? წიწამური არის აი ეს სახლი რა. ხო და მამაჩემს რომ მოეწონა აქაურობა, იყიდა, მაშინ არ ხდებოდა მიწის გაყიდვა რა. ანუ მიიღო პაპაჩემმა, ასე ვთქვათ, დედაჩემის მამამ, დედაშენის. ხო, ფული ანუ დედაშენისგან მოდის. ხო, ხო და ნუ დედაჩემის დედულია, დედულეთი, ხო, რა ესე ვთქვათ. დედაჩემის ძმები. ხო, მაგას ვიძახი, ხო, ძმები ცხოვრობდნენ. ხო და ეს თემა რო გაკეთდა, ამოვიდა და ეს სახლი რო შენდებოდა, ყოველთვის ეგრე იყო. ძმაკაცები, მეგობრები, ისა, ესა და აი სულ ქეიფ-ქეიფით არის აშენებული. ხო და ძალიან ეხა პატარა სახლი არ არის რა. არა, ხო და მერე ნელ-ნელა მერე ჩვენც გავადიდეთ ეხა მოუმატებთ რაღაცები, ნაკვეთი ისა, ესა და მერე გავყიდეთ, გავაკეთეთ და ბოლო-ბოლო აი ეს არის რაც არის რა. და მაგრამ მომეწონა რაც გააკეთე. ეს არის ჩემი, აი რა ვთქვა რა, მე აქ უნდა მოვკვდე. სამშობლო. ხო. მე აქ უნდა ვიცხოვრო, ვსო ეს არის რა. რა თქმა უნდა ბიჭო, ამაზე უკეთეს ადგილას არ უნდა იცხოვრო. არაფერი არ ეხა მინდა ჩემი კაი, ეს არის ჩემი ალფა და ომეგა, აი ეგ. ბაზარი არა, აბსოლუტურად 100%-იანი აქ კიდე ისეთი კაცი არ მოვა რა, მე რო არ მინდოდეს. მაგის დედაც. მე ბაზარი არა. ხო, არაფერი ძმაო, აი თქვენ ახართ, ჩემი ძმაკაცები არიან და ვსო, აი ეგ არის. ნელ-ნელა შევკვეცე, იმიტომ რომ ბევრი არ ემსახურებდა აქაც, ბევრიც ყოფილა რაღაცები ისე, მაგრამ. აი თქვენ რო ხართ და ჩვენ რო ვართ, აი ეგ სიამოვნებს მე. კაი ხალხის მოსვლა აქ მე მაგებნიერებს და ამ სახლს აგებნიერებს. იმენა გენაცვალე თქვენ. გულში გენაცვალე ზური რა, მაგარი თქვენ რო ხარ ძმაო. გიხარია, მე უფრო მაგარი მიხარია. შენ რო ეგეთი ადამიანი არ იყო, იცოდი რომ ჩვენც არ მოვიდოდით, რა თქმა უნდა. ბიჭო, თქვენ რო გიხარიათ, მე უფრო მაგარი მიხარია. აი აბა რა, რა ძმაო, იმენა იმენა მაგარი კაცი ხარ ძმაო. ალელუია, გენაცვალე. გენაცვალე ზური რა, გენაცვალე ხო. მე ძმაო, აი ბევრჯერ მე წეღანაცა ვთქვი რა, რომ ბევრჯერ მაქვს ეს წიწამურის თემა ნათქვამი რა. აი არ შეიძლება რო არა შეძენილ მეგობრებში გაიგე ისა არის სათქმელი და ისა გოჩი რა, მაგრამ ყოველთვის დამიმატებია გაიგე რომ მე ეხლა აი ბევრჯერ მithქვია რა ირაკლი რომ კი, განა ევროპაში არ შეიძენ ძმაო მეგობრებს და ამერიკაში და რა შეიძენ გაიგე, მაგრამ ამას ვერ შეადარებ რა გოჩი რა. ეს სხვა არის რა, იმიტომ რომ აქ ჩვენ ვიწყებთ ციცილით, ვამთავრებთ ციცილით გაიგე და სხვაგან ზური რომ სხვაგებს წავ სიტყვაზე და ვჭამთ და რაღაცა, იქ როგორი სუფრა არის იცი? იქ ქართული სუფრა არის. აქ არის ძმაო იუმორი და სიყვარული რა. აი ეხლა აი არა ვყეფებულიყავი? ჩამოჩემული წავედი საშივით, ეხლა წავედი, არა, ხვალე წავედით გოჩა. ბელო. ბიჭო, ბიჭო. ოიმე, უმდეთობა რა. 25 ლარიან შეჭამს ეხლა. მიუყენი აბა აი ეს რუსთაქასავით რო თუ არ შეჭამოს. კიდე რამე შეჭამს. ვაგინო როგორ ვაგინო? რა შაურმას არ შეჭამ ეხლა? რა? შაურმას. შაურმას არა იმას კიდე ყლეს კიდე. ხო დააწაკწალე. გამოიძახეთ რა ტაქსი წავედით ხო? თუგათა ვარ. დებილი არა შუაწკიო. ოხ, შაურმას არ შეჭამ. რატო მე უნდა ვჭამო და შენ თუ არ შეჭამ, ნუ შეჭამ. მე მოწიებთ ვიდით. რა მოვწიოთ კაცო, ვსიო ვდგები და გავდივართ. რა უნდა მოწიოთ? ბენო, ბენო. ტაქსი ხო უნდა ხო და გამოვიძახოთ. გამოვიძახოთ მერე პახოდ უნდა ამოვა. ბენო, ბენო. არა, რამდენ ხანში ამოვა ტაქსი? ბენო. შაურმის რა გითხრა მაგრამ ხო? ბენო, ტაქსი მიბუდით. მოდიან ხოლმე, გადიან და მოდი შეიძლება 3 წუთში მოვიდეს. ბაზა არა, ტაქსები არიან. კი, ნადირებო. შეიძლება ერთ საათში მოვიდე, შეიძლება სამ არა, წუთში. არა, არა, 10 წუთი მაქსიმუმ გოჩა.